თეატრთან ჩემი დამეგობრება მოხდა ბავშვობაში. და როგორც ხდება, რომ სრულიად შემთხვევით რაღაც მიზეზის გამო მოგიწევს გარკვეულ ადგილას მისვლა, ანალოგიური აღმოჩნდა აქაც. მე რაჭაში დავიბადე, ქალაქ ონში გავიზარდე და ონი იყო ძალიან თეატრალური ქალაქი. ასე მგონია, რომ ოჯახი არ არის, რომლის ერთ-ერთი წევრი მაინც არ ყოფილიყო მონაწილე რომელიღაც სპექტაკლში, რაღაც სანახაობაში. და ძალიან მოცული იყო ქალაქი თეატრით. მას ხელმძღვანელობდა წლების მანძილზე გამოჩენილი პიროვნება გიგა ჯაფარიძე და ერთ-ერთი ჩემი ბედნიერი დღე იყო ეს, რომ აღმოვჩნდი ამ პიროვნებასთან. ნუ პირველი ჩემი შეხება თეატრთან არ იქნებოდა რაღაცა ისეთი, მაგრამ ჩემში ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა, რომ მეც მოცული ვიყავი თეატრით და ნუ მინდოდა სულ იქ ყოფნა. რამდენადაც შესაძლებელი იყო, ვახერხებდი ამას. და გამოვიდა ისე, რომ ბავშვობის პერიოდში მას ჰქონდა თეატრალური სტუდია, გავიარე თეატრალური სტუდია. ვითამაშე ბევრ სპექტაკლებში, აი ბავშვი რომ მოასწრებს, ბევრ სპექტაკლებში, აი რო ვთვლიდი ერთი 8-9 სპექტაკლი არის ჩემს, რომ იტყვიან, ბიოგრაფიაში. მათ შორის მთავარი როლებიც. ნუ მარტო ვიტყვი იმას, რომ ვითამაშე ჭრიჭინაში. ხო, ნუ ერთ სიტყვით როლი არაჩვეულებრივი და ხშირი სტუმრები გვყავდნენ თბილისიდან, გამოჩენილი რეჟისორები, მსახიობები ნახულობდნენ ჩვენ სპექტაკლებს და ვიყავით ძალიან ბედნიერები. აი ეს იყო ჩემი მოხვედრა თუ დაფუძნება და ასე შემდეგ, რომელმაც მთელი ცხოვრება შემდეგ კვება ჩემი შემოქმედებითი ცხოვრება. ბოლნისი და საზღაპრეთი. საიდან დაიწყო თქვენი მოღვაწეობა საზღაპრეთში? ხო, მოდით ასე ვთქვათ. მე ბოლნისში აღმოვჩნდი 75 წელს, როდესაც სკოლა დავამთავრე, ჩამოვედი თბილისში, როგორც ხდება სწავლის გასაგრძელებლად და ასე შემდეგ. და ძალიან, ნუ ერთი ახლობელი აღმომაჩნდა ისეთი, რომელიც კაზრეთში, მადნეულში ცხოვრობდა და ვიყავი მასთან სტუმრად. სტუმრად რომ ვიყავი და გავიგე რომ არსებობდა თეატრი, ნუ ნოსტალგია მქონდა თეატრობის შემოვიარე ბოლნისის თეატრში და უბრალოდ ვნახე რომ არის თეატრი. მაგრამ მეტი არაფერი. გადის დრო, ხშირად მიწევდა ჩამოსვლა კაზრეთში და ერთ დღესაც ბატონი მიშა გაბიძაშვილი, რომელიც თეატრის რეჟისორი იყო, ესტუმრა იმ ოჯახს, რომელ ოჯახშიდაც მე ვստუმრობდი. და პირდაპირი მისიით მობრძანდა ბატონი მიშა, რომ გავიგე გიგა ჯაფარიძის მოწაფე არის აქ და რაღაცა გვინდოდა კაზრეთში რაღაც კლუბი იყო და კლუბში რაღაცის გაკეთება, ერთ სიტყვით. ანუ მე მქონდა შიმშილი თეატრის უქონლობის და ეტყობა რაღაც მომამზადე ისეთი რამდენიმე ახალგაზრდა რომ ჩამოგვეყალიბებინა თეატრი, მაგრამ აღარ დამჭირდა, იმიტომ რომ ბატონი მიშა მოვიდა, მთხოვა რომ ერთ-ერთი მსახიობი გათხოვდა მთავარი როლის შემსრულებელი და მე მეთამაშა ეს როლი. ნუ ახლა არ იყო მარტივი გაკეთებულ სპექტაკლში შეხვიდე, ითამაშო უცხო გარემოში, უცხო ადამიანებთან, ხო ხვდებით, თეატრს ცოტა სილაღე სჭირდება და არავის არ იცნობ. ნუ ასე თუ ისეა, მე დავთანხმდი, ყველანაირად ხელი შემიწყვეს ტრანსპორტირება, ნუ ერთ სიტყვით მომამაგრეს მანქანა და ასე შემდეგ და აღმოვჩნდი თეატრში და ეს იყო ძალიან, ძალიან კარგი შემთხვევა და ძალიან მადლიერი ვარ დააცხოვნოს ბატონი მიშას სული, რომ იმის შემდეგ მე ვეღარ წავედი თეატრიდან. და ეს იყო ჩემი პირველი შეხვედრა თეატრთან. მას შემდეგ წამოვიდა და წამოვიდა. წამოვიდა და ნუ დღემდე რომ თეატრში ვარ, ეს უკვე ფაქტია, არის იმის გამოძახილი, რომ გავმკვიდრდი, ვიცხოვრე, გავიარე 50 წელი და 50 წელია ეხლა რაც მე აი იმ შენობაში ვცხოვრობ. რაც შეეხება საზღაპრეთს. ესე იგი, მე რომ ონში გიგა ჯაფარიძემ მაზიარა თეატრს და გამატარა სტუდიური ცხოვრება და მასწავლა რაღაც ხრიკები, როგორ რა არის თეატრი, რა უნდა ვქნა, რატომ უნდა ვიდგე სცენაზე, რა დანიშნულება აქვს თეატრს და ასე შემდეგ. ნუ მერე მეც მინდა რომ ვიღაცისთვის ის მესწავლებინა. და მე მეგონა ძალიან ბევრი რამე ვიცოდი. ხო, ვიყავი რაღაც 21 წლის. როდესაც ჩავიფიქრე რომ უნდა გავაკეთო ბავშვთა თეატრი და ნუ ჩვენ ბოლნისის პირველ საჯარო სკოლაში, ხო, საჯარო სკოლა რომ არის, აი შევედი, პირდაპირ მეათე კლასელებთან აღმოვჩნდი და განვაცხადე რომ მე ვაპირებ ბავშვთა თეატრის ჩამოყალიბებას. ნუ ეხლა ახლა რომ მომისაჯოთ, პირველად ვერსად ვერ შევალ და ასე თამამად ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ მაშინ მეგონა მე ვიყავი ძალიან დიდი, ძალიან ბევრი რამე ვიცოდი, ალბათ ახალგაზრდობას ეს ჩვევია და ძალიანაც კარგი თუ ასე მოხდა, იმიტომ რომ მე ნდო გარკვეული ჯგუფი მეათე კლასელები, როცა 10 კლასიანი სწავლება იყო და მოვიდნენ თეატრში. მოვიდნენ თეატრში, მართალია ჩვენ მაშინვე სპექტაკლით და რაღაცით ვერ დავიწყეთ ესე, მაგრამ ვაკეთებდით შემოქმედებით საღამოებს, პოეზიის, ასე შემდეგ. და ვიარეთ ასე. გაჩნდნენ მერე თანდათან სხვადასხვა ასაკის ბავშვები. მე ვცდილობდი, რომ ვინც კულტურის სახლში მუშაობდა, მათთან მქონოდა ურთიერთობა, ქორეოგრაფი იყო, ვოკალის პედაგოგი და ასე შემდეგ. ეს მინდა გითხრათ, რომ თეატრთან არსებული გახდა ბავშვთა თეატრი. სახალხო თეატრთან არსებული და მე მქონდა ყველანაირი ტექნიკური ბაზა გამართული, ადამიანებთა ჯგუფი ისეთი იყო თეატრში, რომ თუ კი რამე დამჭირდებოდა, არ დამამადლიდნენ და გვერდზე დამიდგებოდნენ და აღმოჩნდა ეს ყველაფერი ძალიან კარგი. იცოცხლა დიდხანს თეატრმა, რამე თუ წელს 45 წლის არის და საიუბილეო სეზონი გვაქვს. მაგრამ ეხლა მე რომ დაუბრუნდე შეკითხვას, საზღაპრეთი არ ერქვა თავიდან. იყო ჩვეულებრივად ბავშვთა და მოზარდთა თეატრი. ჯერ ჩანასახი, შემდეგ განვითარდა და ეწოდა თეატრი. სადღაც 2000 წლის შემდეგ, ეს ხდებოდა 79-80 წლის სეზონზე, როცა დაიწყო პირველად დაიბადა ბავშვთა თეატრი. მაგრამ 2000 წლის შემდეგ მოგვიწია ფესტივალებზე სიარული და აღმოჩნდა ისე, რომ მე თბილისშიც მყავდა თეატრი და ორი თეატრი აღმოჩნდა ერთ ფესტივალზე. აი იმ თბილისის თეატრს ერქვა საზღაპრეთი და ამ საზღაპრეთის დარქმევა, პროვოცირება გამოიწვია ერთ-ერთმა ლექსმა, სადაც ანუ წიგნზეა საუბარი, მაგრამ მე გადავაკეთე და თეატრს მოვარგე, რომლის საფუძველზეც, ამ ლექსის საფუძველზე შეიქმნა ჰიმნი და საზღაპრეთს აქვს თავისი ჰიმნიც. და შემდეგ რომ აღმოვჩნდით ორი თეატრი, ორივე რეჟისორობით იზო ნიავაძის, ხო, ითქვა რომ რაღაც უნდა მოვიფიქროთ, რომ რა ჩავწეროთ განსხვავებული რომ იყოს მარტო ბოლნისის ჯგუფი, თბილისის ჯგუფი რომ არ ყოფილიყო და დაერქვა საზღაპრეთი ორი. აი აქედან დაიწყო უკვე აი ამ სახელით მოღვაწეობა ბოლნისის თეატრმა. ნუ ეს უკვე ისტორია არის საზღაპრეთის სახელით ბევრი სასიკეთო ნაბიჯები გადაიდგა, ბევრი კარგი სპექტაკლები დაიდგა. ნუ რა თქმა უნდა, აღმართი და დაღმართი ყველგან არსებობს, მაგრამ მე მაინც კმაყოფილი ვარ, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ეზიარა აი ამ თეატრალურ ცხოვრებას და დღესაც ვცხოვრობთ და ვცოცხლობთ. ახალი ხილი იყო ბავშვებისთვის ესეთი ხელმისაწვდომობა, ან ნუ არ იყო რა ესეთი ორგანო რაღაც სადღაც შეიძლებოდა მისულიყავი და რამე ესე ქორეოგრაფიული ჯგუფები მუშაობდნენ ძალიან კარგად, მუსიკალური სკოლა, ნუ ერთი სიტყვით მე ვამბობ რომ ბავშვთა თეატრი არ არსებობდა, ხო? ასე მგონია ბავშვებზე მეტად გაიხარეს მშობლებმა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მშობელი იყო ისეთი, რომ ვის შიდაც რაღაც დუღდა რაღაც არტისტული ბუნება და ვერ გამოამჟღავნეს თავის დროზე. და აი ნუ ერთ წელიწადში ბავშვთა თეატრში იყო 53 მსმენელი. 53 მსმენელი, ეს არის უზარმაზარი რაოდენობა, იმიტომ რომ არ არის ადვილი, რომ ყველასთან იყო მართალი და ყველა აკეთებიო საქმე თეატრში. და. მე გამიმართლა რომ მე ვცხოვრობდი უკვე ბოლნისში. და ბოლნისში რა კი ვცხოვრობდი, აღარ იყო საათები არაფერ შუაში, რა დროსაც შემეძლო. მე დილიდან საღამომდე ფაქტიურად ვიყავი თეატრში და ჩემი გუნდი, რომელიც პერიოდულად იცვლებოდა, მაგრამ ყოველთვის კარგი ადამიანები მიდგნენ გვერდით და მათი დახმარებით ვერეოდით ამ საქმეს. რა თქმა უნდა, ამ 53 ბავშვიდან ყველა ვერ გაყვა თეატრს, მაგრამ რაღაც პერიოდი ისეთი გაიარეს, რომ ხვდებოდნენ მშობლები, აი ნუ შეიცვალა ბავშვი, რაღაც კომპლექსები მოეხსნა, გაკვეთილებს არ ყვებოდა და ეხლა ყვება კი არა, ნუ ასე და ეს იყო ჩვენთვის მიზანი, რომ ყოფილიყო კომუნიკაბელური აუდიტორიასთან გამოსვლის შესაძლებლობა ქონოდა და ასე შემდეგ. იცით რა, ბევრმა ბავშვმა იცის რაღაც. შინაგანად დუღს მასში და ვერ ხვდება რა. და მას სჭირდება რომ აი ეს გამოამჟღავნოს, გადმოხვაროს და იყოს გარემოსთვის მისი უნარები ცნობილი გახდეს. მე მქონია ესეთი შემთხვევა და ბევრჯერ უკვე აი ამ 45 წლის მანძილზე, რომ მოყავთ ბავშვი, იციან რომ ცოტა თავიდან თამაშის ფორმა არის, რა თქმა უნდა, ჩვენ ვთამაშობთ ბავშვებთან ერთად, მერე ბავშვებისგან ვიღებთ, აი შენც სწავლობ ბევრ რამეს. ესე არ არის, რომ აი ბავშვს უთხრა, რომ ასე უნდა გააკეთო, არაფერს არ აკეთებიებ. ერთადერთიას თავაზობ, კითხულობ, შემდეგ ვის რა უნდა რომ ითამაშოს, თვითონ აძერწიებ იმ როლს, როგორია ჩამოაყალიბოს თითქოს აი ბიოგრაფია იმ როლის და თუ გაითავისა კარგად, გარეგნობით, მისი შინაგანი ემოციები ემთხვევა, უტოვებთ როლს, თუ არა და ესეც სამზადისია რაღაცის, რომ აი თეორიულად ეხება სხვის სახე ძერწავს და ეს რაღაცა ერთ-ერთი მეთოდიც არის ბავშვებთან მუშაობის. და რაც შეეხება იმას, რომ ეს მე რომ 53 ბავშვი ვახსენე, ის სადღაც 1-2 წელი იყო ჩემთან ეს რაოდენობა. იმის შემდეგ ვიღაც წავიდა, ვიღაც მოვიდა. ყოველთვის 53 არ იყო და იყო პერიოდი, რომ ვერც მოერეოდი და არც იყო ეს სწორი ქმედება. მე გავყავით, როგორ იცით, სტუდია თეატრი. აი ბავშვები მერე ირჩეოდნენ რაღაც ასაკობრივადაც მზაობა რომ ქონდათ, შემეცნებული ქონდა, ნუ რას აკეთებ, რომ პასუხისმგებლობა უნდა ქონდეს ბავშვს ამ შემთხვევაში, რომ თეატრი არის გუნდური სამუშაო. ის არ არის შენ სოლისტი არ ხარ, რომ შენ როცა გინდა წახვიდე მოხვიდე და ასე შემდეგ. ამიტომ როდესაც მუშაობს გუნდი, არ უნდა უღალატო. აი ამ ერთგულებას, მეგობრობას, ურთიერთგაგებას, ის რომ პატარაა, დიდია, უკაცრავად გამხდარია, ცოტა კუტკუნაა, ეს ჩვეულებრივად უნდა მიიღო ისე, რომ ერთ ოჯახში ცხოვრობთ, ერთი ოჯახის წევრია. ნახე დღეს ბულინგს რომ ეძახიან, მსგავსი რაღაცები ჩვენთან არა და თუ რაიმე რაღაც ჩანასახშივე ხო, იქვე რჩება, არ ვითარდება და ეს არის ძალიან კარგი. და ეს ბავშვები თავისთავად ცხადია, მეგობრობენ ერთმანეთთან. მე ვიცი რომ აი ერთი ჯგუფი მყავდა ისეთი, რომ მეორე კლასელები რომ მოვიდნენ და მე უკვე მე-11 კლასმა მოусწროთ, მე-11 კლასელმა რომ ჩემთან იყვნენ. მეგობრები ხომ გახდნენ. შემდეგ როგორც ხდება ვიღაცა, ვიღაცის ნათლია გახდა. ქორწილში გვერდზე დაუდგნენ ერთმანეთს. დღესაც ჩანათესავებულები არიან და ეს არის საოცრად ბედნიერება, იმიტომ რომ ეს ჩემზეც აისახება. მე რომ დავდივარ ქალაქში და აი ეს ჩემთან დაფრთიანებულ ბავშვებს ვხედავ და ჩემი წვლილი რაღაც რომ არის მინიმალური და რომ მიძახიან რომ აი როგორ გვახსენდება და როგორ გვიყვარს ეს პერიოდი და თვითონ მერე შვილებს რომ მიუთითებენ და მოიყვანენ და ეცდებიან რომ ჩართონ ამ ცხოვრებაში, ნუ რა ვიცი აბა, კარგია. აი სპექტაკლის მომზადების პროცესში, რომელი არის თქვენთვის საყვარელი პროცესი, აი განსაკუთრებით დაფრთხილი პროცესი გვაქვს? აი მე აღვნიშნე და კიდევ ვიტყვი. პიესის წაკითხვა. და შემდეგ მისი გაშიფრვა. როლების განაწილება ცოტა რთულია. აი ბავშვი უნდა მიახვედრო რატომ მე, რატომ იმას და რატომ მე არა. არა და შეიძლება მომხიბლავი იყოს ერთი ორი როლი უფრო მეტად, ვიდრე რომ ამბობენ მეორე ხარისხოვანი როლებიო, თუმცა ვიცით რომ აქ ყველაფერი უნდა იყოს აჟურში, მეორე ხარისხოვანი კი არა, საერთოდ უხმოდ რომ გაიაროს სცენაზე, არ უნდა გააფუჭო კი არა, უნდა იყოს თანხვედრაში და ნუ ახალს არაფერს არ ვამბობ, ყველაფერი უნდა იყოს ისე, როგორც საჭიროა და არა იმიტომ რომ გავიარე და დავამთავრე. არა. ამიტომ ეს არის აი გამოძერწვის დასაწყისი. და სამაგიდო მუშაობა. სამაგიდო მუშაობის შემდეგ, რა თქმა უნდა, ვიცი, ყველამ თითქოს როლი იცის და დგება ფეხზე და არაფერი აღარ იცის. აი ამ პროცესამდე მაინც მივდივართ, იმიტომ რომ სამაგიდო მუშაობას სამუშაო ჩატარებული თუ კი არის ნორმალურად, თუ გვეყო, შემდეგ ერთ-ორ რეპეტიციაში ყველაფერი ლაქდება, თურმე ვიცი როლი და ემოციაც სწორად დავალაგე, მაგრამ ხომ ხვდებით არა სიარულის დროს რაღაცები გვეკარგება, რაღაცა პირიქით ახალი მოდის და ნუ რა, საერთოდ საინტერესოა. მე ვფიქრობ სპექტაკლი რომ შეიკვრება, აი პრაგონებს რომ ეძახიან, ამ გარბენებს რომ გავივლით და დადგება სპექტაკლის სცენაზე, აი იმის შემდეგ უკვე სიამოვნებას აღარ მანიჭებს, მე რომ გითხრათ. უკვე არის ის, რომ აი არაფერი დაირღვეს, რაღაც უკვე სხვა რაღაც ირთვება. აი მუშაობის პროცესი სულ საინტერესოა. თეატრალური სტუდიის ჩამოყალიბებამ თავიდანვე მიიღო ისეთი ფორმა, რომ აი თეატრში, ბავშვთა თეატრში გაზრდილი ბავშვები უნდა მოხვედრილიყვნენ დიდ თეატრში. ჩემთვის ბოლნისის სახალხო თეატრი არის დიდი თეატრი. და დიდი პატივი იყო ჩემი ბავშვები თუ შემდეგ გაზრდილები ითამაშებდნენ აი ამ ჩვენს სახალხო თეატრში. და ესეც ხდებოდა. მე ვთამაშობდი როგორც მსახიობი ბოლნისის სახალხო თეატრში და შემდეგ ჩემთან გაზრდილი ბავშვები უკვე კოლეგები, პარტნიორები ჩნდებოდნენ სცენაზე. და ასეთი არაერთი სპექტაკლი გვაქვს ნათამაშები და მინდა აღვნიშნო, რომ ბოლნისი მართლა განებივრებული ქალაქია თეატრალური კუთხით. საერთოდ შემოქმედება ძალიან კარგად არის ბოლნისში განვითარებული და შეხედეთ რა ხდება, არსებობს დიდი თეატრი. არსებობს ბავშვთა და მოზარდთა თეატრი. არსებობს თოჯინების თეატრი. აი გესმით რამხელა სიმდიდრე გვაქვს ხო ამ პატარა ქალაქში. ასე რომ მე ბავშვებს ვეუბნები, არ გჭირდებათ არცაც სირბილი, რა თქმა უნდა თბილისშიც უნდა ჩახვიდე მოზარდში და ასე შემდეგ და თეატრები ნახო, რაზეა ლაპარაკი, მაგრამ არ გამოტოვოთ. აი აქვე შეგიძლიათ ძალიან ბევრი რამე მიიღოთ. და შემდეგ რას გეგმავს საზღაპრეთი მომავალში? რა გეგმები აქვს? საზღაპრეთის გეგმები მოცულია ამ საიუბილეო წელით. რატომ იცით? შარშან იყო ცოტა რთული პერიოდი და ვერ გავაკეთეთ საიუბილეო, თუმცა საიუბილეო სეზონი იყო. აი ეხლა საიუბილეო სეზონიდან გამოვდივართ და ნუ უკან მოვიტოვებთ 45 წელს. თუმცა არასოდეს არ არის გვიან 46-ის სანამ გავხდებით, მანამდე გვინდა რომ ცოტა ავხმაურდეთ და მოვიპატიშოთ ჩვენ სცენაზე ჩვენი კეთილმოსურნეები და შევახსენოთ, გავახსენოთ, როგორ გავიარეთ ის 45 წელი და აი ეს საიუბილეო პერიოდი გამოვიტანოთ ბოლნისელი მაყურებლის წინაშე. ეხლა გვაქვს კიდევ ძალიან კარგი ეტაპი. დაიდგა ჰელადოსი ამ სეზონზე. ჰელადოსი, რომელსაც მე დიდი ხანია უტრიალებ, მაგრამ ძლივს მოვიდა ჩემთან როგორ რანაირად და აი შეიკრა ის ბავშვთა რაოდენობა და ისეთი ბავშვები, რომელთანაც მე გავბედე ამის დადგმა და გაამართლა, გამოვიდა. ჩვენ მოგვიწია საერთაშორისო ფესტივალზე წასვლა. თეატრების ათენში, სრულიად შემთხვევით იქ გავიგე, არასწორი ჩემი სვლა არასწორი იყო, იმ გაგებით რომ თურმე თეატრების საერთაშორისო ფესტივალია და რომ ჩავედი იქ, დიდები რომ დავინახე და სახალხო თეატრის დონეზე თეატრები მონაწილეობდნენ, მეთქვი რა ხდება? იმიტომ რომ ბავშვები, სად ბავშვები, სად დიდები. აღმოჩნდა რომ თურმე თეატრების საერთაშორისო თეატრის საერთაშორისო ფესტივალი ყოფილა და ნუ ერთი სიტყვით ასეა თუ ისეა იმ ფესტივალზე ჩვენ მთავარი პრიზი წამოვიღეთ და ეს იყო ძალიან კარგი. სულ ახლახან ვიყავით საგარეჯოს ფესტივალზე, ჯერ შედეგები არ ვიცით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კარგად ვითამაშეთ, იმიტომ რომ რეაქციები როგორი იყო, ამ ბავშვებს სცენიდან არ უშვებდნენ, ამოდიოდნენ სხვა თეატრის ბავშვები, მათი ხელმძღვანელები სურათებს იღებდნენ და ეს უკვე იყო შედეგი იმისა, რომ კარგად ვითამაშეთ. ვნახოთ რა გამოძახილი ექნება ნომინაციების თვალსაზრისით. მე მინდა რომ არ გაუჭირდეთ ჩვენთან მოსვლა. თავიდან ისეთი მეთოდით ვახერხებთ, როგორც ჩანს ვახერხებთ, იმიტომ რომ რჩებიან ძირითადად, გაკვეთილებს, რომ არ დაითრგუნონ, არ დაემსგავსოს ჩვეულებრივ გაკვეთილს, რომ აი აქედან რაღაცა მონაკვეთი უნდა იცოდე თუ არ იცოდე, ანუ რვეული რატომ დაგრჩა, ან რაღაცა. ანუ სკოლად არ უნდა მიიღონ. მე არ ვაკრინებ სკოლას, თავისი კანონები აქვს, თავისი რაღაც, მაგრამ აი აქ გვინდა რომ ბავშვი ჯერ შეგვეჩვიოს. აი შეიძლება მთელი თვე ისე იაროს, ვერც მიხვდეს რა გააკეთა. რა გააკეთა? აი ითამაშა, რაღაცა თქვა, ვიღაცას მოусმინა, მაგრამ მშობელს ვერ ჩამოუყალიბოს, რომ რა გააკეთა ამ ერთი თვის მანძილზე. მე უბრალოდ მშობლებს კიდევ რახან მშობლები მახსენე, მე ვურჩევდი, რომ არ დაუწყონ ბავშვებს თეატრში მისულ ბავშვებს, რომ რა ქენი დღეს, რა ისწავლე, იმიტომ რომ მერე ეწყებათ ბავშვებს, რომ აი რაღაც უნდა მესწავლა. აი რა იყო რაღაცა. არ გავრთულოთ. თეატრში უნდა მოძებნოს თავისი ადგილი ბავშვს. ძირითადად ეგრე ხდება მოძებნიან, თან მიმბაძველობაც არის, ჩვენ ვასწრებთ მოზრდილი ბავშვების რეპეტიციებს. შეიძლება მოვიდეს სამიცადინოდ ბავშვი სტუდიაში და თეატრის რეპეტიციას დაესწროს. ეს უკვე მასტერ-კლასია. ხედავენ როგორ მუშაობენ რეჟისორები, მე-10 მე-12 კლასელ ბავშვებს როგორ შენიშვნებს აძლევენ და აჩერებენ და ასე შემდეგ და ეს კი არ თრგუნობს, ისინი ასწორებენ ამას და პატარა შეიძლება მოეჩვენოს, რომ აი რამდენჯერ მითხრა მასწავლებელმა ასე არა, ან ისე. არა. ამიტომ ბავშვები მოამზადეთ იმისათვის, რომ მოთმინება, სიარული რეგულარულად და არა თუ ბავშვმა აი დაიწყო რაღაცა გამოგონება, რომ აი დღეს მუცელი მტკივა, ხომ, ესე იგი არ მოვიდა სწორად. ან ჩვენ ვერ შევძელით მისი მოხიბლა. დიდ მადლობას ვუხდი ბოლნისს და ბოლნისელებს. თბილისიდან სიარული მარტივი არასოდეს არ იყო. მაგრამ აი მე რო გამოვხდივარ სახლში და ჯერ ვერ მოვცილდი და ვერ დავიხურე ქუდი და ვერ წავედი. ღმერთმა ქნას შემაძლებინოს..